სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში არიზონა, ახალციხე თამარაშვილის 29. როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს პარლამენტში უფრო მეტი ქალი და ზოგადად პოლიტიკაში? შენ შემოგიდე, იცი რა გითხრა რა? თუ პოლიტიკა არის და თუ ცხოვრება არის, ნუ შენობა არა ქალდა კაცა შვილო, მაგრამ თუ არაფერი გამიკეთეს, არც ქალი ვარ გადა, არც კაცი ვარ გა. რა თქმა უნდა, ქალები უფრო პასუხისმგებლიანები არიან კაცებთან შედარებით. პრეზიდენტის ქალი უნდა იყოს. რატომ? რატომ და უფრო გავლენიანია. Kali უფრო მოაგვარებს, რა თქმა უნდა, ქალი უფრო მოაგვარებს. რა როგორც უყურებ, უფრო ქალი უფრო მეტი კაცრი არის. კაცზე. კი ბატონო, რა შეიძლება? თან უფრო ქალი უფრო მეტად კეთილია ვიდრე კაცი და შეიძლება უფრო მეტი სიკეთე მოუტანოს ქვეყანას. კი, უნდა იყოს. მე მგონი ქალსაც აქვს უფლებები, რომ პოლიტიკაშიც იყოს და პარლამენტში. ვინ საქმეს გააკეთებს, ქალი იქნებოდეს და კაცი, ეგ უნდა ყველასა, გლეხსაცა და ყველას. ვინ საქმეს გააკეთებს, რა შუაშია ქალი და კაცი. საქმოსანი უნდა ქვეყანას, რომ ქვეყანა ფეხზე დააყენოს.